დავბრუნდით დილის ეთერში, დილარაღა უკვე შუა დღისკენ მივდივართ, მაგრამ უნდა მოვასწროთ აუცილებლად დილის საუზმეზე საუბარი, იმიტომ რომ საუზმე ეს არის ერთის მხრივ ტრადიცია, მეორეს მხრივ ჩვევა და მესამეს მხრივ ალბათ აუცილებელი რამ ჩვენი ორგანიზმისთვის, რომელიც არის მთელი მსოფლიოსთვის სხვადასხვანაირი გამოვლინებებით დახასიათებული. ყველა ქვეყანას თავისი ტიპის საუზმე აქვს. შეგიძლია ვთქვათ, რომ სტილის მიხედვით არსებობს ამერიკული საუზმე, რომელიც არის ძირითადად ბეკონი და კვერცხი, English breakfast, რასაც ეძახიან ბრიტანული საუზმე, ეს არის უფრო მეტად გახუხული პური სოსისი, კვერცხი და რა თქმა უნდა, ჩაი. ფრანგული საუზმე მოგეხსენებათ კრუასანის გარეშე არ ჩაივლის და ასევე ძალიან პოპულარული არის და ტრადიციული კონფიტიურ, რასაც ეძახიან ჯემი და ბაგეტი პური და ასევე ტროპიკულ ქვეყნებში და უფრო მეტად აზიის ქვეყნებში საუზმე დატვირთული არის ჯანსაღი, ცოცხალი და ცინცხალი ხილით. მაგრამ ზოგადად როგორც საუზმე, რანაირად შეიძლება ყოფილიყო მარკეტინგის ხრიკი და მარკეტინგული ხერხი, რომ მას მოეპოვებინა დიდი პოპულარობა და უფრო მეტი და მეტი პროდუქტი გაეყიდა. აი ამ ხრივ პატარა შესავალს გავაკეთებ, იმიტომ რომ საუზმე თავისთავად არის მარკეტინგული კამპანიის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროექტი. და იწყება ყველაფერი ბეკონის ისტორიით, იმიტომ რომ ეს არის 1800-იანი წლების ამერიკა, როდესაც ფერმერები მართლა გულიანად და გემრიელად საუზმობდნენ ბეკონისგან, კვერცხისგან, იმიტომ რომ შემდეგ ისინი უნდა გასულიყვნენ საველე სამუშაოებზე და ჭირდებოდათ ფიზიკური მზაობა. მაგრამ ნელ-ნელა, როდესაც უკვე ადამიანები ქალაქურ ცხოვრებაზე გადავიდნენ ფერმიდან ოფისში ხომ, ამ პროდუქტების გაყიდვამ დაიკლო. საგრძნობლად დაიკლო და აღმოჩნდა ერთი ადამიანი, რომელიც იმ პერიოდისთვის ძალიან გავლენიანი საზოგადოებასთან ურთიერთობის მამა იყო. დღეს თანამედროვე ენაზე ალბათ ინფლუენსერს ვიტყოდით, ედვარდ ბერნეისი, ბოდიშვიხდი, ედვარდ ბერნეისი, რომელმაც მოიფიქრა მარკეტინგული ხრიკი, აი ასეთი. ეს არის 1920-იანი წლები. ბეკონის კომპანიამ დაიქირავა ეს კაცი და მარკეტინგული კამპანია ჩაიდო იმაში, რომ მან ექიმებს დაუგზავნა ერთგვარი პეტიცია, რომ ექიმებს აქტიურად ესაუბრათ იმაზე, რომ ჯანსაღი საუზმე იქნებოდა აუცილებლად ბეკონით და კვერცხით სავსე და ეს უნდა ყოფილიყო ყოველი ადამიანის დღის რაციონში გაჯერებული. შემდეგ ეს ყველაფერი გაზეთებმა გაავრცელეს, მედიამ შეუწყო ხელი, ჟურნალებმა და მილიონობით ადამიანს მოედო ეს ინფორმაცია, ყველამ დაიჯერა, რა თქმა უნდა, აიტაცა და დღემდე ატაცებულად ითვლება და საერთო ჯამში ხედავთ ახლა, რომ რეალურად ძალიან სერიოზულად მუშაობს მარკეტინგის მანქანა იმაზე მეტად, ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია. და შემდეგ უკვე სტილი შეიცვალა, იმიტომ რომ ცხოვრების სტილში ჩაერთნენ ქალები, რომლებიც სამსახურში გავიდნენ და დაკავებული ქალის ტიპაჟი როგორც კი გამოიკვეთა, იქვე მიხვდა სარეკლამო კომპანია, რომ საჭირო იყო სწრაფი საუზმის რეკლამირება, ასე ვთქვათ, და უკვე გადავიდა აქცენტი ბურღულეულზე, რომ აი სწრაფად მოიმზადეთ რძესთან ერთად, იოგურთთან ერთად, ფანტელები და ასე შემდეგ და მარტივი საუზმის სარეკლამო კამპანია დაიწყო. ასევე გეტყვით ბურღულთან დაკავშირებით კიდევ ერთ საინტერესო ინფორმაციას, რომ როდესაც ერთ-ერთმა კომპანიამ, რომელიც 1940-იან წლებში უკვე ბურღულეულს და ასეთ ფანტელების ასორტიმენტს აქტიურად არეკლამებდა, სიმინდის ფანტელებსაც მათ შორის 2023 წელს გამოაქვეყნა მონაცემები, რომ ბურღულეულის გაყიდვიდან წმინდა შემოსავალი დაწერა 110 მილიონი დოლარი. და ამ მარკეტინგულ კამპანიაში ჩადებულია ისიც, რომ დღემდე დააკვირდებით ალბათ, როდესაც სუპერმარკეტში დახლზე ბურღულეულს დაინახავთ, იქ აუცილებლად არის წარწერები, რომ ეს არის თქვენი ენერგიული დღის დასაწყისი, ვიტამინები ყველაფერი ერთად, კონცენტრირებული მივირთით იოგურთთან ერთად და ასე შემდეგ. ეს არის აქტიური და აგრესიული მარკეტინგის კამპანია. იგივე ხაზი მუშაობს ფორთოხლის წვენზეც, ფორთოხლის წვენის რეკლამირება რომ დაიწყო, ადამიანიც შექმნეს, რომელიც იყო ესეთი ჯანსაღი გარეგნობის, ვარდისფერ ლოყებიანი ბავშვი, რომელიც პირდაპირ ითქმოდა, რომ ეს იყო C ვიტამინით გაჟღენთილი ადამიანი, რომელიც იყო იდეალური წვენი და მისაყოლებელი საუზმესთან. მოკლედ, სხვადასხვანაირი მიმართულება არსებობს, მაგრამ ფაქტია, რომ რეკლამა თავისას აკეთებს. მაგრამ ახლა ჯანმრთელობა საით არის და ორგანიზმში როგორ ხდება რეალურად საუზმის გადანაწილება და არის თუ არა მართლა მნიშვნელოვანი საუზმე, ამ ყველაფერზე პროფესიონალთან ერთად უნდა ვისაუბროთ, ენდოკრინოლოგი და ნუტრიციოლოგი თინათინ მამფორია შემოგვიერთდა სტუდიაში. მადლობა სტუმრობისთვის, დილამშვიდობისა. დილამშვიდობ, შუა დღემშვიდობის. უკვე შუა დღემშვიდობის, ხო, აი შუა დღე იწყება და იქ მოვასწროთ საუზმეზე რამდენიმე საკითხით საუბარი.
რეალურად აუცილებელი არის თუ არა საუზმე ჩვენი ორგანიზმისთვის. მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში და გავამახვილებ ყურადღებას იმაზე, რომ დროთა განმავლობაში, რა თქმა უნდა, ჩვენთანაც, ანუ მედიცინაში იცვლებოდა რეალურად შეხედულებები, რომელი კვება არის, ესე ვთქვათ, ესენციური, ანუ აუცილებელი და გარდაუვალი ყველა ორგანიზმისთვის და არის თუ არა ეს მათ შორის საუზმე. თუმცა დღესაც, რა თქმა უნდა, გრძელდება დავა და მიდგომები იმ კუთხით არის შეცვლილი, ყველაფერი არის ინდივიდუალური. პირველ რიგში. საუზმეც ცოტა ისეთი ფართო ცნება, ეხლა ვინც გვიანი ღვიძებს ხოლმე და ეხლა სიტყვაზე 12 საათზე რო გაიღვიძებს, პირველ საათზე რო გაიღვიძებს საუზმეა. თუ ასწრებს სადღაც უახლოეს 1 საათში, ალბათ საუზმედ თვლით, იმიტომ რომ ზოგადად განმარტებად შეიძლება ესე მივიჩნიოთ, რომ საუზმე ითვლება გაღვიძებიდან 2-3 საათის განმავლობაში მიღებულ საკვებად. თუმცა ძნელია ახლა 12-ზე და პირველ საათზე რო გაიღვიძებს და 3 საათზე მიირთმევს, იმასაც საუზმე ვუწოდოთ და დილის 8 საათზე და 7-ზე ვინც არის? კი ბატონო. ჩიტივით თუმცა რომ თქვათ, რომ გაღვიძებიდან მაშინვე კვების მიღება დღეს ითვლება, რომ არ არის აუცილებელი, მით უმეტეს ორგანიზმს ჭირდება გარკვეული პერიოდიც, რომ გამოფხიზლდეს, იმიტომ რომ თუნდაც ჰორმონალური ბალანსი დადგეს, დამშვიდდეს და დაწყნარდეს ორგანიზმი და პირდაპირ არ მივაწოდოთ თქვათ ენერგიის და ახალი დატვირთვა საკვების სახით და კალორიების სახით, თუმცა გააჩნია რა თქმა უნდა ორგანიზმს. არის ხოლმე შემთხვევები, რომ როდესაც გაახელს თვალს, მაშინვე მშიერი იღვიძებს. შეიძლება ეს ცოტა რაღაც ნივთიერებათა ცვლის დარღვევასთანაც იყოს კავშირში, როდესაც მაშინვე თხოვს ორგანიზმი საკვების და თქვათ კალორაჟის მიღებას. თორე წესით ჯანმრთელ ორგანიზმს დილიდანვე შიმშილის გრძნობა არ უნდა ქონდეს. ან ცოტა არ უნდა იქონდეს შემაწუხებელი გრძნობა, ანუ უნდა იგრძნოს, რომ თქვათ საკვების მიღების დროა, მაგრამ ისე რომ ან შიმშილმა გააღვიძოს, ან რაიმე დისკომფორტი შეექმნას თუ მაშინვე რაღაც ლუკმას არ ჩაიდებს პირში, ეს არ ითვლება ბოლომდე ნორმა. და ხა ინდივიდუალური გადახოვები რა თქმა უნდა არსებობს და შეიძლება ელემენტარულ ჩვევასაც კი დავაბრალოთ, რომ თვალს რო გაახელს, იქვე უნდა ედოს რაღაც და ჩაიდოს პირში. შეიძლება ჩვევის დონეზეც იყოს ჩვევა და ფსიქოლოგიური ზემოქმედება ის რაც მოვყევი, რომ როგორ დააჯერეს ხალხი, რომ ეს აუცილებელი იყო ბეკონის გარეშე საგარედან გარდასვლა შეიძლება. დღევანდელ დღესაც ეხლა ზუსტად კვებასთან მიმართებაშიც რას მიირთმევს კონკრეტულად საკვებად და საუზმეზე. ესეც ვერ ვიტყვით, რომ ერთიანად ყველასთვის კარგი იქნება მარტო ბურღულეული, ან მარტო რაღაც თქვა კვერცხი და ბეკონი. რეალურად ყველა საკვებ პროდუქტში ჩვენ შეიძლება სასარგებლო დავინახოთ და მივიღოთ ჩვენთვის და პლუს რა თქმა უნდა ზოგად ჯანმრთელობას გააჩნია ახლა ადამიანი, რომელსაც არ აწუხებს არანაირი ჯანმრთელობის პრობლემა, თქვა ნივთიერებათა ცვლა, ცხიმოვანი ცვლა ნორმაში აქვს, ასაკიც უწყობს ხელს, ფიზიკურად აქტიურია, ზოგადად ჯანსაღი ცხოვრების წესით ცხოვრობს. ერთხელ და ორჯერ სიტყვაზე ცოტა არაჯანსაღადაც რო ის საუზმოს, ესეც არ ამოაგდებს კალაპოტიდან საერთო ჯამში. საუბარია რომ რეგულარულად ეს კვლევები ძალიან ბევრი კვლევაა ჩატარებული ზოგადად საუზმესთან მიმართებაშიც, რა ითვლება ჯანსაღად, ზოგადად საუზმე მუდმივ რეჟიმში აქვს თუ ხანდახან როდესაც ჩააგდებენ, სწორი იქნება ეს რამე სხვა არ გააფუჭებს თუ პირიქით საერთოდაც არ არის საუზმე საჭირო. აი ჯანსაღ საკვებზე სანამ გადავალთ, ერთი შეკითხვა დამრჩა ორგანიზმის და ადამიანის ტიპთან დაკავშირებით. აი რა თქმა უნდა ყველაფერი ინდივიდუალურია, მაგრამ მაინც ორ ჯგუფად რო გავყოთ. არიან ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ დილით ვერ ვჭამს საერთოდ და არიან მეორე ტიპის ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ დილით თუ რამე არ შევჭამე, საერთოდ ფეხზე ვერ დავდგებ. რომელია ჯანმრთელი? ორივე შეიძლება ჯანმრთელი იყოს. იმიტომ რომ რეალურად ჯანსაღ ორგანიზმს, როგორც გითხარით უკვე, რომ მაშინვე მიწოდება რაღაც საკვების და ენერგიის თუ კალორიაჟი შეიძლება არ ჭირდებოდეს და თქვა დაძლევდეს ორგანიზმი იმის რესურსს, რომ რამდენიმე საათი, ზუსტად ეს ფიზიოლოგიური წყნარი მშვიდი არის, ეს 2-3 საათი, რაც იგულისხმება, რომ შეგიძლია ადგომიდან მაშინვე არ მიიღოს საკვები. უბრალოდ ეხლა დღევანდელ რეალობაში ეს 2-3 საათი არის სამწუხაროდ დღის ბოლომდე გრძელდება ხოლმე და დღეში როგორც წესი საერთოდ ერთხელ იღებენ საკვებს და იმას ეძახიან საუზმესაც ადგილსაც ვახშამსაც. ნუ ეს ცხოვრების რეჟიმიდან არის ძირითადად გამომდინარე, თუმცა ბევრი პაციენტი გვეუბნება, რომ აი დილით რომ მივიღებს საკვებს, მე მშივდება მუდმივად და თუ არ ვჭამე დილით, შეიძლება მთელი დღე არ ვჭამო საერთოდ არაფერი. კუჭნაწილს ვატყუებთ, თუ რა ხდება? რომ ვითომ ძინავს დღისი? დილთან მიმართება შეიძლება ნაკლებად, მაგრამ არის ესეც ინდივიდუალური. რეალურად, როდესაც ერთხელ ანუ საუზმე
რო ჩავთვალოთ რომ მიიღო, ორგანიზმი იწყებს გამოღვიძებას უკვე კვებასთან მიმართებაში, თუნდაც კუჭნაწლავი, თუნდაც ინსულინი და ვთქვათ ჰორმონალური ბალანსი, ავტომატურ რეჟიმში ის იწყებს უკვე მერე მუშაობას და ფიზიოლოგიურადაც უკვე ორგანიზმი გარკვეული დროის გასვლის შემდეგ, როდესაც ის მასალა რაც მიიღო დახარჯა, ითხოვს ახალ ენერგიას და ახალ საკვებს შესაბამისად. ანუ ფიზიოლოგიურ ფარგლებში თხოვს უკვე განმეორებით რაღაც ენერგიის მიწოდებას. კი ბატონო. თუმცა მეორეს მხრივ, უმეტესობა ვინც ესე აცხადებს, რომ აი დილით რო არ ვისაუზმებ, მე აღარც მჭირდება, ყავას მიირთმევს. ძირითადად არის ხოლმე ეს ყავა, რაც ისედაც კოფეინი თვითონ ხასიათდება მოტყუებით ნამდვილად კუჭნაწლავის ტრაქტისაც, ანუ რეალურად ენერგიაზე მოყავს ადამიანი, გონია რომ მას ანუ მიეწოდა შესაბამისი საწვავი, რეალურად საკვები არ მიეწოდება, უბრალოდ გადაიტანს, თან ყურადღებას გადაიტანს, თან რეალურად შიმშილის გრძნობასაც აქვეითებს ეს კოფეინი, მთელი დღე რამდენჯერმე მიირთმევს ყავას და ამას არ თვლის რეალურად საკვებად და მე ბოლოს უკვე ორგანიზმი რომ მოშიებული ხდება იმ ერთხელ მიღებულ საკვებს, ის როგორც წესი უკვე არაბალანსირებული, არაჯანსაღი და ამოვარდნილია ხოლმე კაპოტიდან. ანუ დილის ყავა უზმოზე და მე ამ ყავაზე გადატარებული მთელი დღე არის მავნეჩვევა პირდაპირ შეგვიძლია შეიძლება ვუწოდოთ მავნეჩვევა, კი ბატონო. კიდე რა არის მავნეჩვევა? მავნეჩვევა არის დილით ტკბილეულით დაწყება, აი ფუნთუშები და მსგავსი, ანუ მარტივი ნახშირწყლებით დაწყება, ესე მარტივად რო აღვნიშნოთ, რა თქმა უნდა მარტივად მისაღებია და უცებ რაღაც ჩაიდე, მაგრამ რეალურად ზუსტად ის ზედმეტი გლუკოზა ორგანიზმისთვის, რაც არ უნდა ჯანსაღი იყოს ორგანიზმი, არ არის სასურველი არც ჰორმონალური სტატუსის კუთხით, იმიტომ რომ ჭარბად აიძულებს ორგანიზმს, რომ თუნდაც ინსულინი გამოყოს, კი შეიძლება მე ვთქვათ იმ რაღაც ფუნთუშას შემდეგ სპორტ დარბაზში მიდის და დახარჯა ის ზედმეტი კალორაჟიც და გლუკოზაც ვთქვათ და ანუ თავის მეტაბოლიზმი განიცადა, მაგრამ მაინც ითვლება, რომ არაჯანსაღი არის ტკბილეულით დაწყებული საუზმე. ხილთან მიმართებაში ზოგადად ბევრი მოსაზრებაა ძალიან და მაინც უფრო ვიტყოდი, რომ ინდივიდუალურად წყვეთ ხილის მიღების დროს უშუალოდ. ხა ძირითადად რადგან მაინც უფრო ვთქვათ დიაბეტის მქონე პაციენტებთან გვიწევს მუშაობა და ან თუნდაც ინსულინ რეზისტენტობის ვურჩევ ძირითადად რომ ხილიც არ იყოს უზმოზე მირთმეული. სიტყვაზე ახლა ვთქვათ კივი, რაღაც რამდენიმე პროდუქტი არის, რომელიც იმდენად დიდ სარგებელს გვაძლევს ვთქვათ კუჭნაწლავთან მიმართებაში, რომ დაუშვებთ გამონაკლის, მაგრამ ზოგადად მაინც გვირჩევნია, რომ ხილი უკვე ნაჭამზე, ან როდესაც მობილიზებულია ორგანიზმი მეტნაკლებად და თუნდაც ის ნიტრატაცაც უკვე ჩართულია, მერე მივაწოდოთ, რომ გლუკოზის მეტაბოლიზმიც შედარებით მსუბუქად გადაიტანოს და არ წავიდეს, თქვათ, გლუკოზის ცვლის დარღვევა. მე მგონი ქართული რეალობიდან მამა პაპური კარაკი ყველი და პური დაგვრჩა. მარტო ქართულიდანაც არა, სხვათა შორის ეს ძალიან დიდი ხნის განმავლობაში საუზმის ძირითად წყაროდ მიიჩნეოდა, იმიტომ რომ მარტივადაც იყო მისაღები, თაფლიც მათ შორის შედიოდა და ანუ არაფერ დამუშავებას არ საჭიროებდა, ის კარაქიც იყოს, ანუ კარაქი თუ არა, ყოველ შემთხვევაში რაღაც ხიმის პროდუქტი, ყველი იყო ძირითადად, პური, თაფლი და ითვლებოდა, რომ ღვინოც მათ შორის აქტიურად მოიხმარებოდა დილიდანვე, იმიტომ რომ ენერგიაზე უნდა მოსულიყვნენ და მერე გასულიყვნენ ეს თქვა სამუშაოებზე, კიდე ყანა და ასე შემდეგ. ამიტომ რაღაც შეიცვალა კი ცხოვრების რეჟიმიდან და სტილიდან გამომდინარე, მაგრამ გარკვეულ ეტაპზე კარაქიანი პური რჩება ჩვენ ცნობიერებაში, რომ უნდა დავიწყოთ კარაქიანი პური. არაჯანსაღი არის, ვერ ვუწოდებ ნამდვილად, იმიტომ რომ რეალურად ეხლა პურიც არ არის რთული ნახშირწყალია და თუ მით უმეტეს ეხლა არ არის მოაღლესი ხარისხით ფქვილი და ანუ არის ან ცეხვილი, ანუ რეალურად საკვებად უფრო მეტად მისაღები ფქვილისგან ნაწარმოები არის ეს ბურღულეული და პური. ცხიმიც რეალურად საჭიროა ორგანიზმისთვის. თაფლზე მარტივად ვერ ვისაუბრეთ
ზოგადად გააჩნია ახლა ზოგადად ბევრი ფაქტორია კი ახლა ზოგადად ნივთიერებათა ცვლის დარღვევაც ალერგიული ფაქტორებიც პლუს მინუს რო დავტოვოთ და ყოველთან მიმართებაშიც ახლა უბრალოდ ზომიერება უნდა დავიცვათ ყველაფერში უბრალოდ აი წვენთან დაკავშირებით მინდა რომ სანამ დავიწყდება გავამახვილო ხო პორტოხლის წვენზეც კარგად იმუშავა მარკეტინგმა როგორც იმუშავა და დღესაც ძალიან ბევრი პაციენტი სიამაყით გვეუბნება რომ იცით რა მე ყოველ დილას ვიწყებ ან ამებსაც ვაყოლებ პორტოხლის წვენს და ახლა ცუდი არაფერი მითხარ პორტოხლის წვენზე გააჩნია მდგომარეობას გააჩნია კუჭნაწლავის მდგომარეობას რამდენად იტანს თქვა თუნდაც ამ გამოწურულ წვენს არის გარკვეული ტიპის მედიკამენტები რომელთანაც კატეგორიულად არ შეიძლება C ვიტამინის შემცველი და პირველ რიგში პორტოხლის წვენის დაყოლება მათ შორის ფარისებრი ჯირკვლის პრობლემა ვისაც აქვს ისედაც узმოდ მარტო წვენით არ არის ასურველი და ზოგადად წვენებზეც მინდა გავამახვილო ყურადღება რომ ფაქტობრივად ეს არის ცარიელი ნახშირწყალი რასაც წვენის სახით ჩვენ ვიღებთ კი ბატონო ვიტამინები უმეტესად ნარჩუნდება და აქვს ვიტამინებით გაჯერება მაგრამ რაც რეალურად ჩვენ გვინდა თუნდაც კუჭნაწლავისთვის თუნდაც ნივთიერებათა ცვლისთვის ეს არის უჯრედისი ბოჭკო რაც რეალურად ამ გადამუშავების ფონზე ზიანდება იშლება და ფაქტობრივად კარგავს თავის ამ კუთხით ენერგეტიკულ ღირებულებას. ანუ ესე იგი გამოდის რომ ეს წვენსაწურების ესეც ერთგვარი მანქანები რაც არის მოფიქრებული ესეც რაღაც კუთხით შეიძლება გამოვიყენთ ხა არის ხოლმე რომ ბილობსაც ცალკე გამოყოფს ეს და შეიძლება ისიც მიირთვა თუმცა როდესაც ეხება უკვე ერთი რომ ან მეტალი ეხება და ესეც შეიძლება რეაქციაში შედიოდეს თქო გარკვეული ტიპის ვიტამინებთან პლუს ისიც რომ ქუცმაცდება ანუ ავტომატურ რეჟიმში და არა ჩვენს პირის ღრუში და ჩვენ არ ვამუშავებთ ესეც უკვე უკარგავს მას იმღირებულებას რის გამოც ხილს ვთხოვთ რომ თუნდაც პაციენტმა მიირთვას და ისედაც არა დაავადების მქონე პაციენტის ან ორგანიზმისთვის ჯანსაღის ერთ-ერთი ელემენტია. ანუ რო ავიღოთ ვაშლი და პორტოხალი და იგივე ვაშლის და პორტოხლის წვენები ცოცხალ ჯობია ვჭამოთ? აბსოლუტურად 100%-ით ჯობია ვჭამოთ. კი ახლა არის შემთხვევები თქო პირის ღრუს აპარატი არ უწყობს ხოლმე ადამიანს და რა თქმა უნდა სტანდარტულ მდგომარეობას გულისხმობს. ჯანსაღ ორგანიზმზე როცა ვსაუბრობთ რა თქმა უნდა ჯობია რომ დამუშავდეს იმიტომ რომ როცა კვეჭთ იწყებს თვითონ პირის ღრუ მუშაობას ტვინიც ავტომატურად იწყებს უკვე მუშაობას რომ საკვები მიეწოდება თუნდაც თქვათ აი კვებასთან და დიეტასთან მიმართებაშიც რომ ვისაუბროთ რასაც დიეტებს ეძახი ზოგადად მოსახლეობა ხილს უმეტესობა კრძალავს საერთოდ არ შეიძლება რაც იმიტომ რომ ხილი არის ვიტამინების ერთ-ერთი ძირითადი წყარო და ნებისმიერ დიეტაში ზომიერი რაოდენობის ხილი ჩართული უნდა იყოს და არის კიდეც ხილის აკრძალვით უმეტესობა ესე ჩვება რომ ანუ ამოიღებს თვითონ ხილს დაიწვენს მიიღებს გონია რომ ვიტამინებს ვიღებ ხოლმე რეალურად იმ წვენიდან კი სწორი მოსაზრებები მაგრამ არის უმეტესობა მაინც ნახშირ ან გლუკოზა შედის სისხლში და ის რაც უნდა კუჭნაწლავისთვის აუცილებელი არის რომ გამართულად იმუშაოს ის რომ ენერგია დაიხარჯოს რეალურად ის კალორაჟი რასაც ვიღებთ პირის აპარატმა უნდა იმუშაოს კუჭნაწლავმაც პლუს უნდა იმუშაოს და მხოლოდ მარტივად შეთვისებაზე არ იყოს ან ჯობია რომ იქ მასალა უფრო აქტიურად გადავაწოდოთ და დავახვედროთ. ესე იგი საკვების ფუნქცია მარტო კუჭში ჩასვლა არ არის. ეს არის მთელი კომპლექსი. ფუნქცია ზუსტად გემოსრეცეპტორები და ის არის რომ უნდა ჯანსაღე მოგვიტანოს ერთი ანუ კვება და პური ჩვენი არსობისა და არა პირიქით იმიტომ რომ რეალურად ზოგჯერ მნიშვნელობა აქვს როგორ ჭამ იმაზე უფრო მეტი მნიშვნელობა აქვს ვიდრე რა სჭამ იმიტომ რომ შეიძლება რაღაც არა საჭირო და სასარგებლო პროდუქტიც ისე მიირთვა თქვა თავისი ყველანაირი წესების დაცვით რომ თუნდაც აი ნახშირწყლოვანი და კბილეული ხარ ზოგჯერ არის რომ ძალიან უჭერს ადამიანს გინდა ჩვევებიდან გამომდინარე შეჩვეულია რომ უბრალოდ უნდა დააყოლოს რაღაც ტკბილეული. კი ბატონო. არ ვუკრძალოთ ზოგადად დაკრძალვების მომხრე არ ვართ, მაგრამ უნდა დაიცვას წესი, რომ ჯერ პირველი ორგანიზმში უნდა შეუშვათ ცილოვანი პროდუქტი, რომელიც
სტიმული, ან სტიმული უკვე მომზადებულს დაახვედრებს ორგანიზმს თავის ტვინსაც, კუჭ-ნაწლავსაც, პირის ღრუს აპარატსაც, რომ შედარებით ნაკლებიც მიიღოს უკვე ის საკვები, რაც მას უნდოდა, შეივსოს ბოსტნეულითაც, რომელიც ასევე ბოსტნეულ წვენსაც იგივე ეხება, ანუ რეალურად ჯობია ვჭამოთ, ვიდრე დავწოვოთ. კი, ბატონო, ჯობია მივირთვათ ცოცხალი. ცოცხალი შეიძლება არა და თქვა დამუშავებული იყოს რაღაც მოთუშული, მოხარშული, მაგრამ ისეთი, რომელიც დაიღეჭება და ენერგიის ხარჯვას დავიწყებთ რეალურად პირის მოძრაობით და თქვა ღეჭვიდან. აი ხა ცილოვანი პროდუქტი ახსენეთ და საბოლოო ჯამში გადავხედე მენიუს, რაც უკავშირდება საუზმისთვის საჭირო ინგრედიენტებს და მენიუს. ბეკონი ისაც ვიცით, რომ ცხიმების და კალორიების ბუდია და ყველაფერი და მე მგონი კვერცხი დარჩა ყველაზე ჯანსაღი საკვები. მომზადების მეთოდსაც მაინც გააჩნია. მოხარშული? შემწვარი შეიძლება, ომლეტი შეიძლება, უბრალოდ ცხიმის რაოდენობა უნდა გავითვალისწინოთ. რაშიც იწვება? კი, ბატონო, რაშიც იწვება, იმიტომ რომ თვითონ კვერცხით წარმოადგენს ცხიმის ერთ-ერთ წყაროს, მაგრამ ითვლება, რომ მას დადებითი გავლენა აქვს ორგანიზმში ცხიმოვან ცხვაზე, ამიტომ არ უნდა გავაფუჭოთ ის უკვე არასასურველი და რაფინირებული და ზედმეტი ცხიმის მომხმარებით. ხა ზომიერების ფარგლებში, რა თქმა უნდა, ყველაფერი დასაშვებია, უბრალოდ გავითვალისწინოთ უნდა, რომ თუ მით უმეტეს ბეკონთან ერთად მივირთმევთ კიდე და პლუს იმას კიდე დავამატეთ, ნუ საერთო ჯამში ყველაფერი ბალანსია დამოკიდებული. არ არსებობს ცუდი პროდუქტი. ყველგან შეიძლება რაღაც პლუს მინუსი ვიპოვოთ, რომ გავამართლოთ მისი მოხმარება. უბრალოდ აი ეს ზომიერება და ვეცადოთ, რომ დავიცვათ. საერთო ჯამში აი ზომიერებიდან გამომდინარე ესეთი შეკითხვა გამიჩნდა. და სადღაც ვიდეო ვნახე ერთი თუ არ ვცდები ფილოსოფოსი იყო, არა, ფილოსოფოსი არა, სხვა პროფესიის ადამიანი იყო, რომელიც ამბობდა, რომ ადამიანი ჭამდა უდიდგანვე იმას, რასაც მოიპოვებდა, ანუ რის საშუალებაც ჰქონდა, იმას ჭამდა და არა ის, რომ სპეციალურად ყიდულობდა. და ეხლა დღეს უკვე ისე გახდა ცხოვრების რეჟიმში, ისე ვართ ჩამჯდარი, რომ ჭამა გახდა ყველანაირი რიტუალის თანხლები. საუზმე ჭამაა, საქმიანი შეხვედრა ჭამაა, პაემანი ჭამაა, ვახშამი ოჯახთან და მეგობრებთან ერთად, აი ყველგან ჭამაა და ცოტა ზედმეტად ხო არ ჭამს, რეალურად რამდენიც ორგანიზმი ჭირდება იმასთან მიმართებაში. რეალურად საერთო ჯამში ბევრი გამოგვდის ნამდვილად ჭამა და ზუსტად ეს ხდება ხოლმე პრობლემა საერთო ჯამში, მე უკვე იმ გლობალური ჯანდაცვის, რასაც ვეხებით დღეს. იმიტომ რომ როდესაც ესე ყველგან მართლა ჭამა გიწევს, რეალურად რთულია, მით უმეტეს როცა რაღაცაზე ყურადღებაც გადაგაქვს, იქ საქმიან შეხვედრაზე ხარ, თან ფიქრობ, და თან ჭამ და ვერ აკონტროლებ რა სჭამ, რამდენ სჭამ, როგორ ჭამ და აი ეს ნიუანსები ქმნის რეალურად ამ დარღვევებს, რითიც მე ჩვენთან მოდიან პაციენტებად. ეგეც ნაწილობრივ არის მარკეტინგული ამბავი, თუნდაც სახელების დარქმევა, რომ ლანჩი, ბრანჩი და ასე შემდეგ ეს ყველაფერი რაც არის. მუსიკა, თქვა იქ რესტორანი იქნება, ანუ ყველაფერი გეხმარება იმაში, რომ ყურადღება კვებიდან და საკვებიდან გადაიტანოს სხვა რაღაცაზე. ტელევიზორთან ჭამა, თან მუშაობა, თან ტელეფონზე საუბარი, თან ჭამა. და ახალგაზრდებში ყველაზე მეტად არის ტელეფონი დადებული წინ, ან TikTok-ი, ან YouTube-ი ჩართული, ან თამაშები. ნებისმიერ რაც გონებას გაგიფანტავს და გადაიტანს კვებიდან. და როცა ჭამის დროს გონება ჭამაზე არ ფიქრობს, მაშინ რა ხდება? ანუ ზუსტად ის რომ გაუცნობიერებელი ჭამა რა ხდება. ანუ ვერ ხვდები რა სჭამ, რამდენ სჭამ, რატო ჭამ, სიამოვნებას ვერ იღებ ჭამიდან. უბრალოდ ხადა შეიძლება ცუდად დავთქვა, მაგრამ მხოლოდ მიდიხარ ნაყროვანებამდე. რეალურად რაც არის ჭამის კულტურა, რასაც მოიცავს და რაც გჭირდება, ეს არის სიამოვნების მიღება ჭამისგან. მაგრამ როცა არ ფიქრობ რეალურად იმაზე რა სჭამ, უკვე იკარგება ეს და იმდენ სჭამ, სანამ უკვე ნაყროვანები სიამოვნებას მაინც არ მიიღებ. იმიტომ რომ თვითონ ინგრედიენტებიდან უკვე ვეღარ იღებ სიამოვნებას, იმიტომ რომ არ აქვს მნიშვნელობას აღარ აკეთებ კი, იმიტომ რომ დიდი ლუკმებით, ანუ უმეტესობა დღეს პრობლემა რაც არის, რომ თუ გაქვს შესვენება რაღაც 5-10 წუთიანი უნდა უცებ მოასწრო და რაღაც შეჭამო, არ უკვირდები რა გემო აქვს, რა კონსისტენცია აქვს, რისგან შედგება, მწარია, მჟავეა, ისეთი, ასეთია, მთავარია რომ შეჭამო.
ამ შეჭმის ფონზე ახლა ან მოასწრებ საერთოდ დანაყრებას, ან ვერა, მე მთელი დღის განმავლობაში რაღაც არ გასვენებს, რომ ვერ მიიღე ბოლომდე რაც გჭირდებოდა ენერგია. პრობლემა ზუსტად აი ამაში შეგვიძლია რომ აღმოფხრათ ესე ვთქვათ, რომ შევამციროთ კალორაჟი იმის ხარჯზე, რომ დიდხანს ვჭამოთ და გახანგრძლივდეს თვითონ ღეჭვიდან დაწყებული, რაც შევიგრძნობთ უკვე რა როგორია, რბილია, მაგარია, მშრალია, ხელიაცივია. ბატონო, ამ დეტალებზე რომ დავიწყებთ ყურადღების გამახვილებას და ნაკლებად ვიფიქრებთ, რომ იქ ტელევიზორში რა ხდება თუ იქ ვიდეოში რას ვუყურებდი, უფრო მარტივი იქნება თუნდაც ჭარბწონასთან ბრძოლა. შესაბამისად შედეგებიც უფრო მალე მოდის ხოლმე თუ რაღაც ისეთი ქრონიკული დარღვევა არ არის, რასაც უკვე სხვა ჩარევა ჭირდება. გასაგებია და კიდევ ერთი სახალისო ბოლო ინფორმაცია, რომელიც ამას ცალკე მოპოვება არ ჭირდებოდა, იმიტომ რომ ისეც ჩამჯდარი არის ჩვენს ყველას მეხსიერებაში, კინოში მოგიხსენებათ არის ხშირად ესეთი შაბლონური სცენები და ეს არის ამერიკული საუზმე, სავსე მაგი და გაწყობილი საუზმი და ამ დროს ჩამორბის ბავშვი, რომელიც სკოლაში გარბის და მხოლოდ ერთ ვაჟს იღებს და გარბის და აქ არის მოსაზრება, რომ იქნებ ფარულად გვეუბნებიან, რომ ეს ყველაფერი საჭირო არ არისო. საბოლოოდ რა მივიღეთ პასუხი კი თუ არა დილის საუზმეზე აუცილებელი ორგანიზმისთვის თუ არა ორგანიზმს გააჩნია აჰა მაინც ინდივიდუალური და მაინც კითხვის ნიშნის უნდა გადავწყვეტოთ კი ძალიან და დიდი მოვუსმინოთ საკუთარ თავს მოვუსმინოთ თქვენთან სმენა ძალიან კარგი იყო და მადლობა ამ საინტერესო საუბრისთვის თინათინ მამფორია ენდოკრინოლოგი და ნუტრიციოლოგი იყო ჩვენი სტუმარი მადლობა სტუმრობისთვის დიდი მადლობა ჩვენს მსმენელებს რა თქმა უნდა FM 105.9-ზე რადიო იმედის ეთერში საინტერესო თემები გრძელდება ასე რომ გააგრძელეთ ჩვენთან ერთად მთელი დღის გატარება დროებით